მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა ბოღმანიუსი და მე კი მისი უცვლელი წამყვანი იმპერატორ ვასილიუს ბოღმანიუსი გახლავართ. გადაცემას ვიწყებთ შოკის მომგვრელი ინფორმაციით. უიმე! უიმე! ბრიტანეთმა დაასანქცინა ბოღმანიუსი. უხ, თქვი არა კაცებო, თქვი აკაცუკებო. მოხვდათ ხო გულზე და ცხვირ პირში ჩვენი დამოუკიდებელი ბოღმა ინფორმაციები. თქვენ აწინახეთ რას დაგმართებთ. თქვენ თუ მეფე-მთავრობიანად პირწავარდნილი გეები არ აღმოჩნდეთ, მე კაცი არ ვიყო. აი, ისე მიჭირს სისინი და შიშხინი, რომ ბოლო აღარ შევიდა ბგერების წარმოსგა. მინდა დღევანდელი გადაცემა მივუძღვნა სრულიად ბრიტანეთს და აქვე ჩემს ეთერში ვამხილო ეგ არა ადამიანები. ბრიტანეთში ცოლმა ქმარს ხვლიკთან შეუსწრო. როგორც შემდეგ აღმოჩნდა, ეს ხვლიკი მამრობითი სქესის იყო, რაც იმის დასტურია, რომ ბრიტანეთში ხვლიკებიც კი გეები არიან. უი! გამოსაწვავები ხართ სულ ყველა. უ! დაგბუგავთ. დაგბუგავთ. ვაგრძელებთ ბოღმანიუსს. ბრიტანეთში პედაგოგმა ქალმა სქესი გადაიკეთა და ერთის ნაცვლად სამი სასქესო ორგანო ზურგზე დაიმაგრა. როგორც სპეციალისტები ამბობენ, მოწყობილობის მეშვეობით ბრუნავს. დღეს ეს ქალბატონი პედაგოგობასთან ერთად დრონის ფუნქციასაც ითავსებს. დიდ ბრიტანეთში დემოგრაფიული ანომალიის ფაქტები კიდევ უფრო გაიზარდა. უკვე მერამდენე შემთხვევაა, როცა დედამ საკუთარი ახალშობილის სქესი დაიწუნა და შესაცვლელად ჩვილი უკან შეიბრუნა. ბოდიში ძვირფასო მეგობრებო, ფრჩხილების დაჭრა ვერ მოვასწარი. ლორდთა პალატამ უკვე დაარეგისტრირა კანონი, რომლის მიხედვითაც ბრიტანელ ჩვილებს უფლება ეძლევათ უშვილო მშობლები იმშობლონ. ახლა კი ძვირფასო მეგობრებო, ერთი საცხოვრებო ინფორმაცია მინდა გითხრათ. როგორც იქნება ბოღმანიუსმა ვიპოვე ამ დამპალ საქართველოში ყველაზე უფრო დამპალი ჟურნალისტი და რა თქმა უნდა ის ჩემთან იმუშავებს. პირდაპირ ეთერში შემოგვიერთება ჩვენი სპეციალური კორესპონდენტი ზინა ბოღმაია, რომელიც ბრიტანეთის საელჩოსთან იმყოფება. მოგესალმებით ზინა! ახ, როგორ მინდა ბრიტანეთის ელჩთან შევიპარო თავი რამდენიმე თვე მის მოახლედ გავასაღო, მისი კეთილგანწყობა მოვიპოვო, მერე დაძინებულს ჩუმად თირკმელები ამოვაცალო, გავყიდო და ეს ფული ჩვენი დამოუკიდებელი მედიის ფონდში ჩავრიცხო. მერე ეს ელჩი გამოვათრიო, სამეფო აბაზანაში ჩავაგდო და ბიტლზების მუსიკის ფონზე ნელა-ნელა დავასხა მჟავა, გავავსო აბაზანა მჟავითი და ლონდონის დროით დავაკვირდე, როდის დაიშლება. თან შიგადაშიგ ჩავძახო. Do you speak English? თქვენ არ იცით რა სიურპრიზი ელოდება ელჩს და მთელ საელჩოს. დღეს ამ შენობაში ჩავიკეტები, აქ დავრჩები, დავათვალიერებ ულამაზეს ოთახებს, მდიდრულ ავეჯს, უახლეს ტექნიკას, ბოღმისგან გავიბერები, გავიბერები, გავიბერები და ერთიანად გავსკდები და ბოღმით ამოვგანგლავ აქაურობას. უშენ გენაცვალე ზინა, მართლაც რომ შეუდარებელი ბოღმანიუსის ჩართვის კორესპონდენტი ხარ. ზინა, სადაც შენ იმყოფები, სადაც შენ ხარ, სპეციალურად ჩვენ პროდიუსერს მოვაჭინიე ელექტროკაბელი. მანდ არის მინუსი, მე მაქვს პლუსი. მოდი ერთდროულად ენა დავადოთ და ის ბოღმა ჩვენი რისხვა დავანახოთ ბრიტანეთს. ხელში გიჭირავს მინუსი? მზადა ვარ! აბა, 1, 2 და 3. დიდი. მადლობა ზინას, ეს გახდა ჩვენი სპეციალური კორესპონდენტი ზინა ბოღბაია. გადაცემის დასასრულს მინდა ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღვნიშნო. დიახაც დაგვასანქცირეს? აი, მაინც ვერ შეგვაშინებენ. ხელფასებს ვერ ჩაგვირიცხავენ? არა უშავს. ქეშად მოგვცემენ. ქეშად ვერ მოგვცემენ? პროდუქტებით გადაგვიხდიან. პროდუქტებითაც ვერ გადაგვიხდიან? ბურბურღულეულით მოგვცემენ. ბურბურღულეული არ იქნება? ხილს დაგვირიგებენ. ხილი არ იქნება? კურკებს გამოვლოკავ. ერთი სიტყვით ბოღმანიუს ვერ გატეხავთ წითელთმიანო, ჭორფლიანო, დამპალო ბრიტანელებო, უი ვინძორებო. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.